გამოიკვეთა ბუნებრივია ის ძირითადი საკითხები, რომელსაც პრეზიდენტი დაუთმობს ადგილს აი ამ ბლოკში, ანუ უსაფრთხოებისა და თავდაცვის ბლოკში. პირველ ყოვლისა ეს არის ოკუპირებულ ტერიტორიებთან არსებული პრობლემები. მეორე ეს გახლავთ უფრო ფართე გაგებით რუსული ექსპანსიონიზმი და მათ შორის რუსული რბილი ძალის მოქმედება და გააქტიურება საქართველოში. ეს არის, რა თქმა უნდა, ისლამური სახელმწიფო და იქიდან მომდინარე პრობლემები, რომელიც საქართველოსაც და კავკასიასაც ეხება მთლიანად და ეს ყველაფერი იქნება განხილული იმ ახალი ტიპის, შეიძლება ითქვას, გლობალური გამოწვევების ფონზე, როგორებიც არის, ვთქვათ, ჰიბრიდული ომები, ძალადობრივად საზღვრების შეცვლა დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფოების და იგივე საერთაშორისო ტერორიზმის და ისლამური სახელმწიფოს პრობლემა.